ღირსეული მეფე გიორგი მეშვიდე, მეფე რომელმაც თავიანთ დაუხარა იმპერიის დამპყრობელ თემურლენგს, მეფე რომელიც ყველა ბრძოლაში უშუალოდ მონაწილეობდა და ბრძოლაშივე დაიღუპა, მეფე რომელმაც 14 წელი ძლიერ და სასტიკ მტერთა ბრძოლაში გაატარა, მეფე რომლის ერთადერთი საფიქრო საზრუნავი ქვეყნისა და ქართული ხალხის გადარჩენა იყო. სამწუხაროდ საქართველოში ვერცად ვერაფერს წააწყდებით ისეთს, რაც მართლაც გმირი მეფის ღვაწლზე მიუთითებს. არადა გიორგი მეშვიდემ ნახევარი სამყაროს ბრძანებელსა და მყრობელს, თემურლენგს არაფრით დაანება ერთი ციდა მიწის ნაკლეჯი, რომელსაც მისი სამშობლო ერქვა. მოხსენდეს ხეიბარ თემურს, რომ მასზე უმცირესი მეფე არ ვარ. Арц залус ჩემი ქვეყნის ამოგდები. თუ აქამდე მრავალი ჭირი მოუყენები არ ჩვენგან წასულა უნებელი. ხმალმა გაგვასწორეს. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი ფაქტები საქართველოდან, რათა მეტი გაიგო შენი ქვეყნის შესახებ.